საღამო მშვიდობისა, მადლობა, დიდი ხანია ჩემი სტუმარი არ ყოფილხართ და მიხარია რომ მოხვედით. ბატონო იაგო, აი ამავე თქვენი ფრაზი დავიწყებ ჯერ პირველ რიგში, რას ნიშნავს რომ ასე გადაწყდა ზემოთ, სად ზემოთ და რამდენად რეალურია ეს ინფორმაცია? საიდან გაქვთ რომ ლელოს მხარდამჭერებზე მიდის მოკლედ მუშაობა ნაციონალური მოძრაობის მხრიდანაც? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ამი დავიწყოთ რა. ჩვენ რეგიონებში დავდივართ, ხალხს ვხვდებით, მემზადებით არჩევნებისთვის, ვეძებთ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ სურვილი, რომ ჩვენი კანდიდატები იყვნენ საკრებულოს არჩევნებზე. და ბევრ ადამიანს ველაპარაკებით სხვადასხვა ფორმით, სხვადასხვა ადგილას და ზოგადად ყველაზე მეტად რაც გვაღელვებს, არის სად მიდის ნაცების ხმები, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ნაცები იძახიან ჩვენ არ მივიღებთ მონაწილეობას არჩევნებშიო და ჩვენ თქვენ შეიძლება ვთქვა რომ უხეშად უკაცრავად, მაგრამ ნადირობთ ამ ნაციონალურ მოძრაობას, ან ოპოზიციურ ხმებზე. რა თქმა უნდა, როგორ შეიძლება არ გააკეთო ქუჩაში ეყაროს ერთ-ერთი ნაციონალური მოძრაობის ხმები მათი. კი, რა თქმა უნდა, როგორ შეიძლება ქუჩაში ეყაროს ხმები ნაცმოძრაობის ბედოვლათობის შედეგად და ოპოზიციური პარტია არ ცდილობდეს რომ მათი ნაწილი მაინც საკუთარ ყულაბაში არ მოათავსოს. ჩვენ ამისი არც გვერიდება და ზოგადად არაფერი პრობლემური ამაში არ გონია. ზოგადად არც იმაში არ გონია პრობლემური რომ ლელო დარბის ნაცების ხმების მოსაპოვებლად ცხადია უბრალოდ ერთის მხრივ როდესაც ანუ ლელო დადის ამ ხმების მოსაპოვებლად თუ შეთანხმება? მე თითქოს ესე გავიგე თქვენი გაწოდება რომ ნაციონალური მოძრაობა გიგმავს რომ ლელოს დაუჭირო ხარი. შეთანხმება რა საკვირველია რაღაც დონეზე შეთანხმება, რაღაც დონეზე შეუთანხმებლად შეიძლება იყოს. მაგალითად, ადგილობრივ დონეზე შე რომ მიდიხარ ნაცმოძრაობის რომელიღაც აქტივისტთან, ან ლიდერთან, ან ყოფილ საკრებულოს წევრთან, ან ვიღაცასთან და ეუბნები რომ აი შენი პარტია არღებულობს მონაწილეობას და მე შენ გადაგიხდი ფულს და შენი ხმები მე დამახმარე, ანუ მე შენმა მომჩევლმა მე ცესხმები, ეს შეთანხმებაა თავისი შინაარსით, სხვა ამას ვერაფერს ვერ დავარქმევთ. მეორეს მხრივ ჩვენ ხედავთ, რომ აგერ ხაბე გამოდის და პროსტიტუტს ეძახის ხაზარაძეს. ამ დროს ჩემი ინფორმაციით ნაციონალური მოძრაობის ლიდერებიც ამჟამადაც რეგიონებში იმყოფებიან იგივე სტუმრობაზე, როდესაც ჩვენ ქონდა შეთავაზება, არც ერთი ლიდერი ამ წუთას არ იმყოფება თითქმის თბილისში, ანუ რეგიონებში არიან. ეს დამალვის ყველაზე კლასიკური ფორმა არ ხარ თბილისში, სად რეგიონებში ხალხს ხვდები, ეს ხო ხვდებით ქართულ პოლიტიკაში რასაც ნიშნავს. მაგრამ ერთის მხრივ ნაცმოძრაობა ცენტრში ამბობს, რომ აი ვიღაც არის პროსტიტუტი და მეორეს მხრივ მისი ხელდასმული ადამიანები, სხვადასხვა ხალხი, რომელიც რეგიონებში ნაცმოძრაობას წარმოადგენენ, ამ ეგრეთ წოდებულ პროსტიტუტებთან თანამშრომლობენ. და თანამშრომლობენ ახმებს ყიდიან. ანუ ეს პირველი ამბავი კი არ არის, ეგრეთ წინა არჩევნებზე გვარამიას მიყიდეს ხმები, ყველას ესმის, რომ ნაცების ხმები გაყვეს და ნახევარი გვარამიას ქონდა და ნახევარი თავად. ცოტა მეტი გვარამიას. ხო, ნუ სად გააჩნია ზოგანასე, ზოგანისე. ხო და ანუ ჩვენ საბოლოო ჯამში ვხედავთ ძალიან მარტივ რაღაცას, რომ ერთის მხრივ მიდის თავდასხმები ერთმანეთთან და მეორეს მხრივ მიდის დალაგება რეგიონებში ხმებზე. უბრალოდ საბოლოო ჯამში ჩვენ ყველას გვესმის, რომ ეს არ არის მოგების ტაქტიკა, ეს არის იმის ტაქტიკა, რომ ლელო გავიდეს მეორე ადგილზე. შეიძლება ეს იყოს მართი მოგების სტრუქტურა, ისინი ესე თვლიან, რომ ჩვენ რავი მეორე ადგილზე საპატიო ნაცმოძრაობა ბოლო 12 წელია ამაზე ჩალიჩობს. ახლა ლელომაც რო იჩალიჩოს ცოტა ხანი, შეიძლება ესენი არანაირ პრობლემას ამაში ვერ ხედავენ, მაგრამ პრობლემას ამაში ხედავს, მე ვხედავ, ქართველი ხალხი ხედავს და ბევრი ადამიანები, ვისაც უნდა რამე შეიცვალოს ამ ქვეყანაში და მთელი პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ არავინ არ იბრძვის ცვლილებებისთვის. ჩემი პრეტენზია საბოლოო ჯამში ამ ოპოზიციური სპექტრის მიმართ ის არის, რომ ეს ხალხი იბრძვის იმისთვის, რომ საპატიო მეორე, მესამე ადგილი მოიპოვონ, მაგრამ არავინ არ იბრძვის ცვლილებებისთვის, იმიტომ რომ მე მგონი თვალწინდევს ცვლილებებზე გამოსავალი. ყველას ესმის რა არის გასაკეთებელი. ის რომ ჩვენ ამ პერიოდის განმავლობაში ამ უაზრო კინკლაობაში და ერთმანეთის შეურაცხყოფაში კარგად დაგვეკარგად რომ და იმ ტყუილებში კიდე ლელო ეძახის რომ გავხსნიო მე სადებატო სივრცესო რა სადებატო სივრცეს გახსნეს პირველი არის ლელოს თათბირებად ქცეული ანუ ჩვეულებრივად პირდაპირ ეთერში მიდის ლელოს თათბირები ერთი ლელო გადის მეორე ლელო შემოდის და ჩვეულებრივად არანაირ სხვა აზრს იქ არ აჭაჭანებენ ახ ბოლოს მე როდით ხო მაგრამ ეს ტელემედიაში ან საჯარო წარმოგიდგენიათ ეს დიალოგი ლელოს შეთავაზა პარტიებს რომ დავსხდეთ ვისაუბროთ ამ არჩევნებზე ისედაც არ სხედან და არ ლაპარაკობენ ჩათებში ვინმე დაუშალა ლაპარაკი ეს ხო არ გამოდის ესე იგი. რადგანაც ეს არ გამოდის, უნდა გააკეთო საჯაროდ და საკუთარი პოზიცია უნდა დაიცვა საჯაროდ. მაგრამ ლელო ვერ დაიცავს ასეთ საკუთარ პოზიციას. მთელი პრობლემა მაშინ მდგომარეობს, იმიტომ რომ ლელოს მაგალითად მამუკა ხაზარაძემ თქვა რომ ეს ისტერიკა, ჩვენ არ იმას გვიზავს დამოუკიდებელ გადაწყვეტილებას მივიღებთ, ანუ პირობითად ხეს პერეფრას არ ვაკეთებ. არ გვეშინია, ანუ დამოუკიდებელი გადაწყვეტილებებისო და ფიქრობთ რომ მაინც რაღაც ვერ შეძლებენ დამოუკიდებელი გადაწყვეტილების მიღებას. არა, მე ჩემთვის ანუ ნახეთ როგორი სიტუაცია
ლელოს სიამოვნებაში ჰქონდა შანსი, რომ მისი რესურსები გამოიყენებია საერთო ოპოზიციური გამარჯვების მოსაპოვებლად. მას ამისთვის აქვს ფული, ამისთვის აქვს ტელევიზიები, ზოგადად აქვს რესურსები, რითაც შეუძლია ნებისმიერ ადამიანთან ლაპარაკი. ლელოს სიამოვნებაში ის კი არ უნდა ეთქვა მეგავალ არჩევნებზე და თქვენ ნაცებ არ გახვიდეთო და ნაცების ხმებზე მოსყიდვა კი არ უნდა დაეწყო რეგიონებში. პროგრამა რა უნდა იქნება, ბატონო იგო? უნდა გაიხსნა ის ფული და თქვა მის ისინი თქვენ დაგახარჯოთ, პირობითად. არა, მე კი არა, საქმეს დაახარჯოს, კაცო, საქმეს დაახარჯოს. ანუ მე რაშუაში ვარ, მე ერთ-ერთი საჭირო ადამიანი ვარ ამ საქმეში. და ზოგადად მარტო შენ რო ფული გაქვს და მარტო ტელევიზიები გაქვს, იქ რო იდიოტიზმი მიმდინარეობს და ამ ფულს იდიოტიზმში ხარჯავ, ვერასდროს ვერ მოიგებ. ჩვენ ვიყავით ხალხი, ვისაც აზრი გააჩნდა და ამ აზრის შედეგად ჩვენ მარტო ჩვენ ვთქვით აზრი. თქვით რომ საჭირო არის მოვძებნოთ კანდიდატი, რომელიც არ არის არც ერთი პარტიის წევრი, რომელსაც საჯარო რეპუტაცია გააჩნია ესეთი რომ დედას არ აგინებენ და ყველამ დავუჭიროთ მხარი. მე ხო არ მithomს რომ არ დამისახელებია. ერთიანი კანდიდატის მომხრე იყა. ხარ ეხლა თქვა ხადა მეტი სხვათა ისიც არ არსებობს. თბილისის გულის ხომ ალბათ თბილისში, ბათუმში, ქუთაისში, რუსთავში, თელავში ყველგან არსებობს შანსი გამარჯვების. ყველა დიდ ქალაქში არსებობდა შანსი გამარჯვების. თუ ჩვენ ტელევიზიას გავხსნიდით, იმაზე სალაპარაკოთ, რომ მოდი მოვიფიქროთ, ვინ შეიძლება იყოს კალაძის კონკურენტი თბილისში. ხო ვიცით ქართული ოცნების მხრიდან ვინც არის კანდიდატი? სავარაუდოდ კახი კალაძე. ხო, სავარაუდოდ კახი კალაძე. ჩვენ უნდა მოვძებნოთ მისი საპირწონე კანდიდატი, რომელიც არ იქნება არც ერთი პოლიტიკური პარტიის წევრი, რომელსაც არ გააჩნია ესეთი რეპუტაცია, რომ მის გვარის გაგონებაზე ქართულ ხალხს დეგდიზგინება უნდება, იმიტომ რომ თუ შენ ამბობ თუ რომ დარჩა ასეთი, ისეთი პოლარიზებულია არა, გარემო ჩვენთვის არავის ჩვენთვის ყველას ეჭუბება ამ ქვეყანაში. არა, ვინმე ხო არ დაინტერესებულ არ მოსულა ჩემთან არც ერთი ჩემი კოლეგა. ჩემი კოლეგა არ მოსულა, თორემ მე დავუსახელებდი ასეთ ადამიანს, ვეტყოდი პირობითად აი რამდენიმე მაგალითს ვეტყოდი. თუ ჩემი მაგალითები არ მოწონდათ, თვითონ დაესახელებინათ. თუ ქვეყანაში ხუთი ადამიანიც არ აყვავს ისეთი, რომელსაც პროფესიული ან სხვაგვარი რეპუტაცია გააჩნია და რომლის გვარის გახსენებაზე ხალხს გინება არ უნდა, მაშინ ისედაც წაგვიგია. მაშინ საერთოდ რა აზრი აქვს რამეს, იმიტომ რომ თუ ხუთი კაცი არ არსებობს ქვეყანაში, რომელსაც ასე დავაფასებდით ან შევაფასებდით, მაშინ საერთოდ ბრძოლას რა აზრი აქვს, უნდა დავნებდეთ, ხო? მაგრამ მე გამოვრიცხავ რომ ეს ასე იყოს. მაგრამ რასიც მჯერა არის ის, რომ უბრალოდ ეს ხალხი ფიქრობს, რომ ყველა მათგანი თვითონ არის ყველაზე ღირსეული კანდიდატი. ხაზარაძეა ღირსეული კანდიდატი, მელია ღირსეული კანდიდატი, ვიღაცაა ღირსეული კანდიდატი, კიდევ ვიღაცაა ღირსეული კანდიდატი. მე არავის პოლიტიკურ ლიდერებზე კეთდება. ხო, თავისთავად ხედავ, ყველა ხო ამაზე ბოდიში ჟარგონისთვის ჩალიჩობს, რომ საკუთარი კანდიდატურა დააყენოს როგორც ყველაზე ღირსეული. ჩვენ სხვებისგან განსხვავებით, მიუხედავად იმისა, რომ არაბიზე ნაკლები ღირსეული საკუთარი თავი არ მგონია, არ დაგვიყენებია ჩვენი კანდიდატი. არც კი გვითხოვს ამის შესახებ. თქვით რომ მოდი მოვძებნოთ კაცი, რომელიც იქნება კონკურენტი. თბილისში კალაძის, აჭარაში ამისი, ქუთაისში ამისი და ასე შემდეგ. ამასთან დაკავშირებით რომ არანაირი რეაქცია არ არის. და პარალელურად ამ თემებზე ბუდიში შეგაწყვეტინეთ, მაგრამ ამ თემებზე საუბარი იგივე გახარიას გუნდთანაც გიცდიათ, ანუ რატო ვამბობ გახარიას, იმიტომ რომ იმათმა უფრო ადრე თქვეს გაცხადებულად რომ მონაწილეობენ. თქვენ ყველაზე პირველმა თავიდანვე ამბობდით რომ მონაწილეობ ამ არჩევნებში. მე მესმის რომ ეს ერთობა ოპოზიციის არ გამოდის, კოალიციებსაც აქვს ცდელობა, მაგრამ არ გამოდის. ვინმე მიმსჯელა რატომ არ გამოდის? ვინმე რაღაცებზე ვერ თანხმდებიან ესე რაც წარმოიდგინეთ რომ ჩვენ გვალ მაგიდასთან ვიჯდეთ ყველანი და ყველამ თქვას მართლა პრეტენზია რა უნდა რატომ არ გამოდის ვინმეს ეჭვი ეპარება რომ ერთადერთი გამარჯვების გზა არის საერთო უპარტიო კანდიდატის დაყენება რომელიც არავისიანი არ არის წინასწარ ითანხმებს უბრალოდ რომელ პარტიას რა უნდა რომ მოცა აირჩევენ მერად დაეხმაროს თითოეულ პარტიას საკუთარი მიზნის განხორციელება ჩამოწერს სამი პუნქტი ეს სამი პუნქტი უნდა გირჩს ეს სამი პუნქტი უნდა ნაცმოძრაობას ეს სამი პუნქტი უნდა ვიღაცას აი წარმოიდგინეთ რომ ჩვენ უბრალოდ მივსულიყავით ხალხთან რომელიც მიგვაჩნია რეპუტაციულად ვისაც პატივს დაგვესახელებია თითო პარტიას თითო ასეთი ადამიანი მივსულიყავით და რომელიც დაგვთანხმდებოდა ლელოსფული მაგიტო იყო კარგი რომ თუ ვიღაცა არ თანხმდება იმიტომ რომ ამ ქვეყანაში შეება რეპუტაციის შელახვის ეშინია სამსახურის დაკარგვის ეშინია ფული გადაუხადო უბრალოდ ამ ადამიანს გადაუხადო ფული იმაში რომ დაგეხმაროს და უკმაპუროთ არ დარჩეს ანუ ფაქტობრივად უზრუნველყოფა შეგვიძლია ასეთი ადამიანის სამუდამოდ ესმით იმისთვის რომ დაგვეხმაროს ახლა ამ პოლიტიკური კრიზისიდან გამოსვლაში მე რომ მივიდე მარტო ეს ხო არ იქნება დიმიტრი გელოვანს ეძებთ რომელიც ანგამანარენ რომ ასეთი ადამიანები თუ ასეთი დიმიტრი გელოვანი უნდა გაიმარჯვოს ხო ამისთვის გნებავთ არა ნახეთ დახმარება უნდა ყველას ეს არის გუნდური სპორტი როდესაც შენ ამხელა რესურსებს უპირისპირდები ხელისუფლების მხრიდან შენ გჭირდება ყველას გჭირდება ერთმანეთის დახმარება ოღონდ დახმარება მე არ მჭირდება ლელოს დახმარება ინტელექტით არ მჭირდება გესმით ეს არ მჭირდება ნაცების დახმარება ღირსეული წარსულით ანუ ყველას უნდა ქონდეს თავისი ადგილი
თავისი ადგილი, სადაც ის თავის პოზიციაზე თამაშობს, როგორც ფეხბურთშია და არ შეიძლება თავდამსხმელად იდგეს მეკარე ან წველი. ყველას თავის პოზიცია აქვს და რატომღაც ლელოს გონია რომ მისი ძლიერი მხარე არის ინტელექტი და არა ფული. მე ამასთან დაკავშირებით მაქვს პრეტენზიები რომ მოდით ჩვენი ყველაზე მე რო ვთქვა რომ ჩემი ძლიერი მხარე ფულია მეთქი. ხო, ამით აბადეიაკო. ხო, სწორი არის. ისინი აუცილებლად შეგახსენებენ კი არა, მეც მინდა რომ კითხოთ, რომ იმ გირშმა ვერ გადალახა 5%-იანი ბარიერი პარლამენტში, ხო? რა მოლოდინი გაქვთ საკრებულოში და თვითმმართველობაში, იმიტომ რომ როდესაც ასე ესაუბრებით კოლეგებს, ანუ თქვენი ის რა არის მაშინ? მიხვდით, იმიტომ რომ მათ ხო შეუძლია თქვა, რომ თქვენ ბარიერი ვერ გადალახებთ. შეიძლება ის იმას ბევრი მხარდაჭერა აქვს. არა, მე ზოგადად ვამბობ, რომ ეს არჩევნები მიიღონ, მე ამისთვის ვამბობ, რა რატომ უნდა მიიღონ? თუ არა, საერთოდ შეიძლება სწორ და ჭკვიანურ წინადადებას თუ საერთოდ არა საჭირო 3% საგებ. ისე რო გითხრას ქუჩაში ვიღაცამ სწორი წინადადება. ისიც ხომ უნდა დაიჯერო, კაცო თუ სწორია რა, შუაში მე რამდენი ავიღე. მე საერთოდ გონია რომ 97% აიღო ბიძინამ ამ არჩევნებზე. 3 ავიღეთ ჩვენ. 97-ით 3 მოგვიგო ბიძინამ და ამიტომ არ შეგუებული ქართული ოცნების მართლობას. სხვა პარტიებიდან განსხვავებით, იმიტომ ხო, სხვა პარტიებიდან განსხვავებით, იმათ გონია რომ ეს ბიძინასხმები არ არის და მე ზოგადად თავიდანვე ვიძახდი არჩევნების მეორე დღეს, ვახო მეგრელიშვილმა თქვა რომ ეს არის ბიძინა მოგვიგო 97-ით 3-ო და ეს აისახა პარლამენტში 100% არის ბიძინასი პარლამენტში. ანუ სხვანაირად რო ყოფილიყო 97-ით 3 კი რა 90-ით 10 რომ მოეგო სხვა სიტუაცია იქნებოდა 60-ით 40 რომ შეცდომა იყო მე საპარლამენტო არჩევნების მე სხვა ჩვენს არ მყოფხართ ესე გემრიელად სტუმრა და თქვენ თვლით რომ ანუ შეცდომა იყო ეს ბოიკოტი და როდესაც ოპოზიცია არ არის შესული პარლამენტში. თავისთავად ხადია, იმიტომ რომ თუ შენ არ შედიხარ პარლამენტში, ამ გზას ირჩევ, შენ უნდა დადო ამის საპირწონე რევოლუციური გზა, იმიტომ რომ შენ რევოლუციაზე მიდიხარ. და თუ რევოლუციაზე არ მიდიხარ, არც ის ხალხი უნდა დააჭერინო, ვინც დააჭერინა ციხეში ზის. მე ახლა იმას კი არ ვიძახი, რომ ის კოცებზე უფრო მეტი ვინმეს პასუხისმგებლობა ცხადია, რომ კოცების პასუხისმგებლობა პირველია, მაგრამ იმ ხალხის, რომელიც ამ ადამიანებს აქეზებდა, თვითონ უკან რო იდგა და არ ქონდა მოფიქრებული, როგორ გამოეყვანა ეს ხალხი ციხიდან. მე თუ შემეძლო მეთქვა ჩემს სამომრჩევლებზე ჭკვიანად იყავით ხალხო არ ქნათ წინ არ წახვიდეთ არ იჭუბოთ პოლიციასთან შეტაკებაში არ შეხვიდეთ დაგიჭერენ ვერ დაგეხმარებით მე თუ შემეძლო ამის თქმა ხო სხვასაც შეეძლო მაგრამ იმისთვის რომ შენ ასე დაგეგმო სტრატეგია ამისთვის საჭიროა დაჯდე დაილაპარაკო აუხსნა ერთმანეთს შენი ძლიერი და სუსტი მხარეები კარტები გახსნა ესე რომ ვთქვათ რომ ერთობლივი ბრძოლა შევძლოთ მაგრამ სიამოვნებაში რა ქნეს ჰარი ჰარალოზე უცბად ჩახსნეს მანდატები რომელიც ქართულ ოცნებას აწყობდა და ჩემი აზრით ქართულ ოცნებასთან შეთანხმებით თუ მათი საქმის გასაკეთებლად მოხდა ეს რომ ის შედეგი რომელიც ბიძინამ დადო 97-3 ასახულიყო პარლამენტში იმიტომ იქ ეგეთი შედეგი არ იყო 54-ით 40 იყო პირობითად ეს არ აწყობდათ კოცებს საჭირო იყო უფრო მაღალი შედეგი აბატონო დაიდო უფრო მაღალი შედეგი როგორც არის და თქვენ გითხეთ რის იმედი გაქვთ და მე მაქვს იმის იმედი რომ ქართველი ხალხი აზრზე მოვა ხო, ანუ ჩვენ აზრზე არ მოვალ. 97% თუ კოცებს მიცემთ, ნიშნულობა არ აქვს იმის გამო რომ მოტყუვდით და გვარამია კოცი არ გეგონათ პირობითად. აი, როდესაც ანუ თქვენ ასეთ რეპლიკებს ხო კოცია გვარამია? არა, კაცო, მე კოცია ხო მიხვდით რა ვიგულისხმობ? რას გულისხმობ? მე მაქვს კითხვა. არა, ხშირად მესმის ხოლმე რაღაც გარიგებულია, რაღაც კითხების მეება სოციალურ ქსელში მინახავს, ანუ თქვენი მოსაზრებაც ესეთია თუ უბრალოდ როგორ გითხრათ, ხელისუფლების საქმეს აკეთებენ, მაგრამ თვითონ ვერ ხვდებიან რაღაც ასეთია? ასეთი კითხვა მაგალითად ოფისში შიგნით გვაქვს სუკამათი მაგალითად ესენი მოსყიდულები არიან თუ შტერები არიან მაგრამ გვარამიასთან დაკავშირებით ეს კითხვა არ არსებობს იმიტომ რომ გვარამიას არ ვიცნობ ჩვენ როგორც შტერს და ამავდროულად არსებობს კონკრეტული შეკითხვა არსებობს ნახეთ კი გიგასუხებთ კონკრეტულად არსებობს შეკითხვა რომ საიდან ათეულობით მილიონი წინას არჩევნოთ ამ კითხვასთან დაკავშირებით ნიკამელიამ ჩვენთან გადაცემებში დებატებზე რაებიც ილაპარაკა თქვენ ჩემზე კარგად იცით შესაბამისად როცა მთავარ შეკითხვაზე ფული საიდან პასუხი არ არსებობს მე ნებისმიერი ვარაუდის უფლება მაქვს რომ რადგან ვიცი ანუ ფულის წარმომავლობაზე ნებისმიერი ვარაუდის უფლება ზუსტად ვიცი რომ კოცების ლოცვა კურთხევის გარეშე ამხელა ფულზე უბრალოდ ამ ქვეყანაში ლაპარაკი არ არის. გარდა მაგისა ვიცით რომ ჩვენ დავდეთ ყველაზე ახლა ლელოსთან დაკავშირებით გაურებული საბეჭდება გვაქვს. მაგალითად აზრი იყოფა პარტიაში ზოგი მიიჩნევს რომ სულელები არიან, ზოგი მიიჩნევს რომ მე მივიჩნევ რომ ეს ამდენი სისულელე შეუძლებელია. ანუ იქ სხვა ტიპის გარიგება არსებობს. თუმცა სანდრო არ მეთანხმება და სულ დისკუსია გვაქვს ამასთან დაკავშირებით. ასევე, როდესაც ჩვენ ერთადერთ გეგმას ვდებდით, რომ მოდი ხალხო, ერთადერთ გამარჯვების გეგმას, რომ მოდით დავასახელოთ საერთო კანდიდატი. მე გეტყვი თქვენ თუ არ იცით ვინ არის კანდიდატი, ოღონდ მოდით დავილაპარაკოთ სერიოზულად. როგორი ტიპი შეიძლება იყოს ეს კანდიდატი? ამასთან დაკავშირებით არის სრული ბლოკადა. ტელევიზიაში ლანძღავდნენ ხალხს, რომელიც ლელოს ტელევიზიებში ლანძღავდნენ ხალხს,
რომელიც ამბობდა, რომ არჩევნებში უნდა მივიღოთ მონაწილეობა. ჩვენ ანუ ამბავი იყო, რომ თქვენ ღალატობთ პატიმრებს, მათ ოჯახებს ღალატობთ. ახლა უბრალოდ უხერხულობაა შექმნილი ლელოვიზიაში. ჟურნალისტებს ნათქვამი აქვთ, რომ ყველა მოღალატეა პატიმრის ოჯახის წევრების, ვინც არჩევნებზე გავა, მათი დამქირავებელი ახლა არჩევნებზე გასვლას აპირებს. შეიძლება ლელოს ფულმა ყველაფერი გადალახოს, პრემია მიცემ გრიგოლიას და რაც უნდა ის გააправოს, მაგრამ ხო ხვდებით, რომ აი ამან ყველაფერი ეს პროცესი დააზიანა. ჯერაც მე ამჯერად რო ასე მოხდება, მაგრამ ჯერაც შესაძლებელია, რომ მართლა ერთიან კანდიდატზე ვიფიქროთ, აი ხვალ რომ მოვიდეს ჩემთან ხაზარაძე, მე ვეტყვი ვინ არის კანდიდატი, რომელიც კალაძეს მოვიდეს. ხო და ვიზე ფიქრობთ მაგალითად, ან არსებობს ესეთი კანდიდატი და გამოტოვეთ რამდენი ჩამოთვალეთ გახარიას გუნდი. ამ დროს ისინი ღიად მონაწილეობენ. რატო გამოტოვეთ? ანუ მათაც ასე ვთქვათ, თქვენი მოსაზრებით მოსყიდულებში თვლით, შესაძლოა რომ მასთან მაინც პარტნიორობა გაუწიოთ ამ არჩევნებზე, ამას გულისხმობ, ან თუ კი ოპოზიციამ გადაწყვიტა, დღეიდან მაინც ფიქრობთ, რომ შესაძლოა ისევ ერთიან კანდიდატზე ისაუბროთ ოპოზიციაში, ბოლო კითხვა, იმიტომ რომ დრო გვეწურება. ერთი არის, რომ ერთიან კანდიდატზე საუბარი დაგვიანებული შეიძლება არ იყოს, მაგრამ ვინაიდან მე შანსებს ვერ ვხედავ, რომ ვინმე ამაზე წამოვა, ამიტომ გონია პრობლემა, თორე არა იმიტომ, რომ დასახელება არ შეიძლება ასეთი კანდიდატის, არა იმიტომ, რომ ახლა უკაცრავად გვიანია და ვერ მოვასწრებთ ამის დასახელებას, მაგრამ მე გახარიას პარტიის მიმართ თავიდანვე უნდობლად ვიყავი აღჭურვილი იმ გაგებით, რომ გახარიას მე მგონი ჯერ სათქმელი აქვს მისი პრემიერობის ისტორიები, რომ მართლა დავიჯეროთ, რომ ეს კაცი ოპოზიციონერია თავისი შინაარსით, რომ რას ნიშნავს არაფორმალური მმართველობა, როგორ იმართება ქართული ოცნება შიგნიდან, რად გინდა პრემიერ-მინისტრობა, შეხო გადადექი ერთხელ პრემიერ-მინისტრობიდან, ისე რომ არც კი აგიხსნია, მელია წავიდა ციხეშიო და ამიტომ გადავდექიო და მელი ახლაც ციხეშია. კიდე რო წავიდეს ციხეში, კიდე გადადგები? ანუ ამ კითხვებზე ხო პასუხია. სანამ ამ კითხვებზე მე პასუხს ვერ მოვისმენ, მანამდე ამ ყველაფერს სერიოზულად ვერ ვუყურებ, მაგრამ ვიცი ერთადერთი სწორი გამარჯვების ფორმულა არის საერთო კანდიდატი, რომელსაც ყველა მხარს უჭერს და ვინაიდან ეს არ გამოდის და შეუძლებლად მივიჩნევ ამ ყველაფერს. მიმაჩნია, რომ ჩვენ თავს უნდა მივხედოთ და ჩვენს ამორჩეველს პირდებით ერთ კონკრეტულ რამეს. თუ ბევრი წარმომადგენელი გვეყოლება ყველა საკრებულოში, სადაც ვიქნებით. ამ ჩვენი წევრების ერთადერთი დავალება ჩვენგან იქნება ის, რომ ჩვენი ამორჩეველი რომ მივა მტკიცებულებით. ჩვენთან როა რეგისტრირებული გირჩის პორტალზე, საჯაროდ როა არჩევნების დღეს ან მანამდე ნათქვამი რომ გირჩის ღია მხარდამჭერია. ამ ხალხს მოემსახუროთ. არა ყველას გვარამიას ამორჩეველს, რომელიც ვაფშე არ მიდის არჩევნებზე, მე ვალდებულად არ ვთვლი თავს რომ მოვემსახურო. მაგრამ ჩემს ამორჩეველს, რომელიც აი მოვიდა ჩემი იმედი აქვს, საკრებულოში ბიუროკრატია აწვალებს, ნებართვას არ აძლევენ, ლიცენზიას არ აძლევენ, რაღაცა სისხლს შობენ. მე რითაც შემიძლია საკრებულოს ტრიბუნას გამოვიყენებ იმისთვის, რომ ამ ადამიანის მოთხოვნა დავაკმაყოფილო. ამიტომ ჭირდება იქ ბევრი ადამიანი, რომ ბევრი მოთხოვნის დაკმაყოფილება შემეძლოს ჩემი ამორჩევლისთვის. ეს არის სამწუხაროდ პროგრამა მინიმუმი, რაც შეიძლება გავაკეთო. ხოლო რაც შეიძლება პროგრამა მაქსიმუმს, ხვალვე მოვიდეს ჩემი ძვირფასი კოლეგები ოპოზიციიდან, ხვალვე ვეტყვი იმ კანდიდატის სახელს და გვარს, რომელიც ჩემი აზრით მოუგებდა კაპიტალიზმს. ხავთ უკვე, ანუ ეს შეიძლება იყოს საერთო კანდიდატი თქვენთვის მაინც შერჩეული? არა, ნახეთ, მე კონკრეტული პირი. ანუ მე შემიძლია ეს პირი დავასახელო, მაგრამ არც იმ პირმა არ იცის. ანუ ზოგადად ამ პირისთვისაც კი იქნება ეს სიურპრიზი, რომ დავასახელო ვინ. ვის გულისხმობთ? აი არ მინდა დღეს დასახელება. ცოტა ხანი ძალიან მაინტერესებს რა პროფესიის არის ვინ არის. ესე რომ გეტყვით. აი მაგალითისთვის რომ ოპოზიციამ დაასახელოს ალექსანდრე ჩივაძე. აი კახა კალაძის კონკურენტად. ფეხბურთელი მცველი და ვერავინ ამ ქვეყანაში, საქართველოში ვერავინ ვერ იტყვის, რომ ამ ორ ცველს შორის ერთ-ერთს აქვს უზარმაზარი უპირატესობა, ან საფეხბურთო მოედანზე, ან საფეხბურთო მოედნის მიღმა. ბატონმა საშამ არც კი იცის რომ მას ლაპარაკო. ძალიან დიდი სიურპრიზი იქნება დღეს ღამის კურსზე. ამ სიურპრიზისთვის, მაგრამ მე ეს მაგალითი ვთქვი. მე კი არ ვიზახი რომ ბატონი საშა არის მარტო ასეთი ღირსეული ადამიანი ამ კონკრეტულ შემთხვევაში. დარწმუნებული ვარ, კიდე სხვა ბევრი ადამიანი იქნება, მაგრამ ჩვენ განსხვავებულად ფიქრი არ გვინდა, კრეატიულად ფიქრი არ გვინდა. და როდესაც აი წარმოიდგინე ყველა ოპოზიციური პარტია რომ ვსულიყავით ერთად. ბატონ საშასთან, ან ვინმე მსგავს პიროვნებასთან, მსგავსი რეპუტაციის, მსგავსი ავტორიტეტის, სერიოზულად გვეთხოვა, რომ ასეთი პრობლემა აქვს ქვეყანას. მილიონჯერ დაგიცავთ საქართველოს კარები. მოდი კიდევ ერთხელ დაიცავით. და აი ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ ამისთვის. ამას გავაკეთებთ. ეს ხო იქნებოდა სერიოზული წინადადება და ვინმე მითხრას, რომ აი ამ ბრძოლაში უკვე წინასწარ არსებობს გამარჯვებული. ისევე როგორც ახლა მარტო ლელო რო გავა არჩევნებზე, ხაზარაძეც რო დაასახელებენ კანდიდატად და ასე შემდეგ. ნახოთ ვის დაასახელებენ. სად უფრო მეტი შანსი იქნებოდა, მაგრამ აი წარმოიდგინეთ, რომ ვინაიდან ასეთი იდეების გაგონება არ უნდათ.
ვინაიდან ასეთი დაფიქრება არ უნდათ, შენ ხვდები რომ ამ ხალხს მოგება არ უნდა, მოგებისთვის არ იბრძვიან, თორე მოგებისთვის შენ რომ იბრძოდე, ბევრად უფრო მეტი კრეატიული რაღაცების მოფიქრება არის შესაძლებელი. დიდი მადლობა ბატონო იაგო რომ პასუხობდით ჩვენს კითხვებს, შევხვდებით ერთმანეთს ამ სტუდიაში კვლავ, იმიტომ რომ თვითმმართველობის არჩევნებიც მოდის. მადლობა რომ პასუხობდით ჩვენს კითხვებს. ეს იყო გირჩის ლიდერი იაგო ხვიჩია, თავისი განსხვავებული პოზიციით, ასე ვთქვათ, ოპოზიციურ ველზე.